წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს დიდი ღუმში მდებარე წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას ოპატაშვილი. დილომშვიდობის მამულკა. დილომშვიდობის სტუმრობისათვის ვიხსენებთ პატრიარქს და ყველას აქვს განცდა რომ ძალიან რთულია ერთგვარად ილაპარაკო გადმოსცემის დამოკიდებულება, გრძნობა, შეფასება, რაც გაგვაჩნია ყველა ჩვენგანს. არ აქვს მნიშვნელობა სასულიერო პირია, საერო პირია, პირადად იცნობდა, არ იცნობდა. პატრიარქმა ისეთი რამ შეძლო და მოახერხა, არ ვიცი როგორ რომ ყველა ადამიანში რაღაც თავის კვალიტატოა. თავისი პატრიარქი ყავდა ყველას. თქვენ პირველად როდის შეხვდით, როდის გაიგეთ მასზე, როდის ნახეთ და რა შეცვალა თქვენ ცხოვრებაში მის მარსებობა? მე ასაკში მოვინათლე 23 წლის ვიყავი და შეცვალა ყველაფერი ფაქტიურად მიმართულება ცხოვრების. ეპოქა იყო ისეთი, უღმერთო ეპოქა, არაფერი არ ვიცოდით. არაფერი არ ვიცოდით, ქრისტეს შესახებ არაფერი არ ვიცოდით. ისეთ უბანში დავიბადე, გავიზარდე, ეკლესიაც არ იყო და არც ეკლესიური წესჩვეულებები, საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. ხატი არ მქონდა ნანახი და ასეთი მდგომარეობა. მე რო უყურებ, იმ დღიდან, იმ დროიდან დღევანდელ დღემდე ძალიან მძიმე იყო ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ საჭიროებდა რომ თვისებები შეცვალო, ნებისყოფა გაიძლიერო და ძალიან ძნელია ამ დროს და თან ისეთ პერიოდებს დაემთხვა ჩვენი ცხოვრება, რომ ისე იგი სისტემები იცვლებოდა, მდგომარეობები იცვლებოდა, კომუნისტური პერიოდი გარდაქმნამ შეცვალა, გარდაქმნა თავისუფლებამ, თავისუფლების დროს ომები და ასე. და ამის გაძლება ძალიან რთული იყო თითოეული ჩვენთაგანისთვის. მე მაგალითად ჩემი თავი მახსოვს, თითოეული ტკივნეული დარტყმის დროს, რომელიც ჩვენს ერზე მოდიოდა და რა თქმა უნდა ჩემზეც, ჩემ ფსიქიკაზეც, ჩემი თვალები ყოველთვის პატრიარქს ეძებდნენ. მე ყოველთვის მაინტერესებდა პატრიარქის აზრი, პატრიარქის დამოკიდებულება, რა სიტყვის პატრიარქი და ჩემთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა, რომ მიუხედავად დიდი პრობლემებისა, პატრიარქი პანიკაში არასდროს არ ყოფილა. და მე მაგალითად როგორ თქვა, პანიკაში არა, მაგრამ სასოწარკვეთაში კი ვიყავი რაღაცა პერიოდების დროს და პატრიარქი სულ იმაც გვისახავდა და იმედი კი ქრისტიანისთვის, ეს ისეთივია, როგორც მეომრისთვის გამარჯვების იმედი. და მე როგორ თქვა, ახლა უკვე გავიზარდე, ასე ვთქვა, 58 წლის ვარ და მე უკვე გამარჯვების იმედი კი არ მაქვს, მე ვიცი რომ გავიმარჯვებ. მე ვიცი რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ვართ ქრისტიანები, ქრისტეს მხარეს მდგომი ადამიანები. და ეხლა წარმოიდგინეთ, მე ჩემ თავს რო ვიხსენებ, მე არ ვიცოდი ქრისტე ვინ იყო, მე არ ვიცოდი ქრისტიანობა რას ნიშნავდა. არა, გამეგო ეხლა ქართლის ცხოვრება წაკითხული მქონდა და გამეგო, მაგრამ რეალურად არ ვიცოდი და პატრიარქმა ეს რეალური მდგომარეობა მოიტანა. მე შემიძლია ბიბლია იმიტომ არის უნიკალური წიგნი, რომ იქ შენი ცხოვრების ისტორიასაც დაინახავ, არა თუ ისრაელის ერის. ისრაელი ღმერთისკენ მიმავალ ადამიანს ნიშნავს სიმბოლურად, რომ ვთქვათ და მე სურვილი მძაფრად მაქვს და მინდა რომ ღმერთისკენ ვიარო. და როდესაც თუ ღმერთისკენ გადაწყვეტ სვლას, ნიშნავს რომ მონობიდან უნდა გამოხვიდე. მონობიდან, ცოდვების მონობიდან, ეშმაკის მონობიდან, ყველაფრის მონობიდან. და რო გამოდიხარ, სამოთხეში კი არ აღმოჩნდები უდაბნოში, სადაც ძალიან დიდი პრობლემებია, ძალიან დიდი. წყალი შეიძლება არ გქონდეს, საკვები შეიძლება არ გქონდეს, საძინებელი შეიძლება არ გქონდეს. ეს ახლა სიმბოლური ენა, თუმცა ჩვენ არაფერი დავკლებია, ახლა 90-იან წლებში ძალიან მძიმე პერიოდი იყო. ჩემი მონობიდან გამოსვლა და სულიერი უდაბნო სწორედ დაემთხვა საქართველოში მიმდინარე რთულ პერიოდებს. და ამ პერიოდში პატრიარქი მე მასულდგმულებდა მაგალითად. ერში ამიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ავტორიტეტს.
რომელიც შენ გიჩვენებს საით უნდა წახვიდე. აი როგორც ბიბლიაში ისრაელს მოსე უძღოდა და მოსე ასწავლიდა ღმერთისაკენ სავალ გზებს, ჩემთვის ასე იყო პატრიარქი. ნამდვილად ასე იყო და მე პირადად ჩემ ცხოვრებას დაემთხვა ძალიან ბევრი ცვლილებები. ჩვენ ამის მომსწრე ვართ, ჩვენ ეს ისტორია ვიცით, აი ეს ადამიანები, ვისაც ჩვენ უყურებთ, აი ამდენი ადამიანი სწორედ აი აქ გამოდიოდა, აი ამ ცეცხლში და წყალში და გამოდიოდა. რკინასა გამლოსულმა ჩემმა რაიები არ გადავიტანეთ. და აი ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყავდეს შუქურა, რომელიც მის სამართს და მიმართულებას მოგცემს და მოსემ გამოიყვანა თავისი ერი. და იოანე კიბის აღწერილი ამბობს, შენ როდესაც დააპირებ მონობისაგან გამოსვლას, უნდა გიძღოდეს ვიღაცა ახალი მოსე. შენ ცხოვრებაში მოსეს როლს ვინც შეასრულებს. ჩემ ცხოვრებაში პატრიარქმა შეასრულა ეს როლი. და ერთი ნათქვამია ესეთი, რომ მშობლის ფასო მაშინ გებულობო, როდესაც გარდაიცვლებაო, იმიტომ რომ მანამდე მის ზურგს ხარ ამოფარებულიო და ის ქარტეხილები ძირითადად მასზე გადადის და შენ შეფარებული ხარ. აი მე მაგალითად დედა ბავშვობაში გარდამეცვალა, მამა 10 წელია გარდამეცვალა, ძალიან არ მინდოდა რომ მამა გარდამცვლოდა, მაგრამ მოხდა ესეთი რაღაც. და ეხლა აი პატრიარქის გარდაცვალებას ვერ ვიჯერებდი, იმიტომ რომ მე მშობლები გარდაცვლილი რომ მყავს, ძალიან მჭირდება ფარველობა თითქოს შინაგანად. აი მჭირდება ესეთი ადამიანი, რომელსაც მე ჩემს წინ მდგომარეს აღვიქვამდი და ასე აღვიქვამდი მე პატრიარქს. და ის რო გარდაიცვალა, ჯერ ვერ ვიჯერებდი, მაგრამ ეხლა მოხდა ისეთი რაღაცა, რომ აი ის სიბრძნე გამახსენდა, რომ მშობლის ზურგს ახარ ამოფარებული, სანამ მშობელი ცოცხალია და რო გარდაიცვალა პირდაპირ ესე იგი ქარტეხილი შენზე მოდის. აი ეს ვიგრძენი და აი ეს მდგომარეობა ვიგრძენი, თითქოს რაღაცა საპანიკო მდგომარეობა, რომ მე თითქოს აღმოჩნდი მინდორში, სადაც შველა არ არის. მაგრამ მე ხო ვიცი, რომ პატრიარქი გასწავლიდა ღმერთთან ურთიერთობას და მე ახლა ესე იგი გამზარდა პატრიარქმა, გავიზარდე მის ზურგს უკან და ახლა ღმერთთან ურთიერთობა უნდა ვისწავლო პირადად. და აი ესე იგი დიდი ეპოქა დამთავრდა, უდაბნო გამოვედით და აი მოსეს როგორც მოხდა მონობიდან გამოიყვანა ერი, უდაბნოდან გამოიყვანა ერი, მიადგნენ აღთქმულ ქვეყანას და აღთქმულ ქვეყანაში მოსეს არ შეუყვანია. მოსე გარდაიცვალა 120 წლის. ჩვენი პატრიარქიც როგორი მხცოვანია, ბოლომდე ემსახურა თავის ერს. მე მემსახურა ბოლომდე. ის ჩემთვის ფსიქოლოგიურად, სულიერად, ფიზიკურად ძალიან ბევრს ნიშნავდა. იმიტომ რომ ის ზურგს ვიყავი ამოფარებული მე და მშვიდად ვიყავი, წყნარად ვიყავ და აი როდესაც უკვე მოსე მიიყვანა აღთქმულ ქვეყანამდე, პატრიარქმაც რაღაცა ზღურამდე მიგვიყვანა. აი ეხლა ესე იგი ჩვენ ქართველი კარგად გებულობს ამ ნათქვამს, თუ მე ადრე ასე ვთქვათ, ტყემალზე ვიჯექი და საერთოდ არ მესმოდა რა იყო ქრისტიანობა, ეხლა მე უკვე მიყვანილი ვარ აღთქმულ ქვეყანასთან. ეხლა მე ნამდვილად ქრისტიანი უნდა გავხდე. ეხლა მე ესე იგი რაღაცა რიტუალების აღსრულებელი კი არ უნდა ვიყო. მე ქრისტესთან ერთად მცხოვრები უნდა გავხდე. ანუ მე უნდა ღმერთშემოსილი გავხდე. აი ეს ეპოქა მოვიდა ჩემი აზრით. ეხლა პატრიარქმა კი აქამდე ყველაზე რთული ეპოქა გამოგვატარა. მიგვიყვანა აი რაღაცა ზღვრამდე, ეხლა უნდა გავბედოთ და გავხდეთ აი აღთქმულ ქვეყანის ნამდვილი ქრისტიანები, ანუ აღთქმული ქვეყანა უნდა დავიმკვიდროთ. მამა ლუკა, დღეს როცა ახალგაზრდები, რომლებიც რაღაცა უარება მოდიოდნენ, ტიროდნენ საოცარი გულწრფელობით, პანაშვიდების დაკრძალვას, ხოთაშორის შეიმჩნეოდა ახალგაზრდების მოზარდების ურიცხვი რაოდენობა. მათთვის თითქოს ჩვეულებრივი მოცემულობა, როცა დაიბადნენ, იზრდებიან და ხედავენ ათობით, ასობით სასულიერო პირის ტაძრებს. თუმცა მისი უწმინდესობა ასახდა თვითონ იხსენებს, რომ მას ქართველი მორჩილიც კი არ იყავდა და მამები იხსენებენ, დღეს უკვე მამები, რომ თვითონ გვასწავლიდა როგორ შევიმოსვით და თითოეულ აი 1, 2, 5 ადამიანით შეაკოტიცა და ეს შეკოტიწებული დღეს ასობით სასულიერო პირი ემსახურება მას. პანაშვიდებს 24 საათის განმავლობაში ყველა მისი ნაკურთხე, ყველა მისი გაზრდილია. ესეც საოცარი სანახავი იყო, ხო? თქვენ შემთხვევაში ვიცი, რომ გიწილად განაპირობა, რომ თქვენ სასულიერო პირი ბრძანდებით.
კი, რა თქმა უნდა, კი. მე საერთოდ მე სტიქაროსანი ვიყავი და საერთოდ სხვა მიმართულება მქონდა არჩეული, იმიტომ რომ მამულის მსახურება მინდოდა და ნუ რაღაცა როგორც სტიქაროსან მაიკი ვგრძნობდი ძალიან მინდოდა რაღაცა აი საქმე და ერში ვყოფილიყავი და დაგეგმილიც მქონდა რა უნდა მეკეთებია და მაგრამ აი რაღაცა მეეჭვებოდა და ის სწორედ პატრიარქთან ვთხოვე არქიდიაკონ დემეტრეს რო ჩემი შეხვედრა მოეწყო და მომიწყო შეხვედრა სიონში ვიყავი და პირველად რო წავდექი პატრიარქის წინაშე ასე ერთ-ერთზე და ჩოქილი ვიყავი მის წინაშე და აი უყვებით ჩემს გეგმებს ცხოვრებისეულად და პატრიარქი და მე მგონია რომ პატრიარქი არ მისმენს თითქოს აი როგორც იცით ესე იგი რაღაც აი ფსიქოლოგიაში მე მგონია აი ჰორიზონტს რო უყურებ ანუ სადღაც მიღმა იყურები და მას უყვარდა ღვთისმშობლის ხატს უყურებდა ხოლმე და მე ვესაუბრები მაგრამ ის ღვთისმშობლის ხატს უყურებს და შორს იყურება რაღაცა და მეთქი ალბათ დავღალე ჩემი ამ იმით და მე მგონია რომ აღარ მისმენს ან უკვე იცის რა უნდა ვთქვა და როდესაც დავასრულე ეს საუბარი მე მითხრა რომ ესე იგი სასულიერო აკადემიაშიო სწავლაო არ გიფიქრიაო და მე ვიფიქრე ერთს ვეუბნები მეორეს პასუხობს ცოტა მოულოდნელი იყო იმიტომ რომ ლოგიკურ პასუხს ველოდებოდი და პასუხი მივიღე არალოგიკური და არა არ მიმიფიქრია მეთქი და არც ურჩევია მეთქი არავის და არც მიფიქრია მეთქი და იფიქრეო და გამოცდებამდე რჩება ისა 2 კვირა თუ 3 კვირა და ფიქრობ ახლა გამოცდები როგორ უნდა ჩავაბარო თუმცა მე დავითნე ვიყავი და ღვთისმეტყველება ძალიან მიყვარდა და მე დავითნე ძალიან ახლოსაა საოცარ ტექსტებთან და ამ გამოცდებს ჩავაბარებ მაგრამ ბერძნული ენა არ ვიცოდი და მიდიო აკადემიაშიო რექტორსო გაესაუბრებო ჩემი სახელითო და მოკლედ ღმერთი შეგეწევა და ნუ რა თქმა უნდა მე მივედი მეორე დღესვე მივედი და მაშინ პრორექტორი მეუფე ივანე არა მამა გიორგი იყო ზვიადად დიაკვანი იყო მაშინ და ნუ ის შემხვდა პირველი და მას გავესაუბრე ესეთნაირად და ნუ მე რექტორთან შეხვედრა აღარ იყო საჭირო და მომცა რაღაცა მიმართულებები და საოცარი მოხდა რომ 2 კვირაში ვისწავლე კითხვა და ძირითადი ტექსტები ბერძნულად და ძველ ბერძნულად და დანარჩენი კი მოხდა ისე რომ და აი პატრიარქმა საოცარი სიტუაცია შექმნა მე არ ვიცოდი მართლა ვამბობ არ ვიცოდი ვინ არის რას ნიშნავს ქრისტე ვინ არის ქრისტე და აი იმ პერიოდიდან სასულიერო აკადემია გაიხსნა ჩვენს ერში და მოგვეცა საშუალება რომ მეც და მრავალმაც ვისწავლეთ იქ და აი რაღაცა აი ზუსტ ქრისტიანმა უნდა იცოდე რა არის ქრისტიანობა და აი მადლობა ღმერთს რომ ამის შესაძლებლობა მოგვეცა და რამდენადაც ჩემმა ბუნებამ შესძლო დაეტია ეს სწავლა იმდენად მივიღე თუმცა სწავლა სიკვდილამდე ვაო როგორც იტყვია ერთია რომ ქრისტიანობა გვასწავლა და მეორე არის ის რომ თავად იყო მაგალითი იმის თუ როგორი უნდა იყოს ქრისტიანი და როდესაც ვამბობთ რომ ადამიანი არის მსგავსად ხატად შეიქმნა უფლისა ხომ შესაბამისად ჩემთვის მაგალითად უწმინდესი არის პირველი მაგალითი ვინც მახსენდება რომ ნამდვილად სამაგალითო არის ჩვენთვის თქვენთვის როგორც მოძღვრისთვის მამა ლუკა რა არის ყველაზე ნიშანდობლივი ყურადსაღები რაც თქვენ როგორც სასულიერო პირს თქვენს შვილებთან სულიერ შვილებთან ურთიერთობაში ასე მეტად გჭირდებათ და სამაგალითოდ გაქვთ უწმინდესის განაღებული პირველ რიგში მაგას პირველ ნაწილში რაც თქვით იმას გამოვეხმაურებ ასე ვთქვათ ვიზუალურად ისე გამოიყურებოდა აუცილებლად თვალს მოგტაცებდა აი ვინც არ უნდა ყოფილიყავი მორწმუნე თუ საუბარი ხმა საერთოდ მე მეგონა რომ ეს საუკუნეებიდან მესმოდა ნუ აი ხმა ქონდა ისეთი თან დარბაისლური ტიპი ფსიქოტიპი იყო დარბაისლური არავის არ ჩქარობდა მისი აი მოქმედებები მისი საუბრები ისეთი იყო რომ მომენტალურად ამ ქვეყნიური ქაოსიდან გამოგიყვანდა და რაღაცა სხვა რეალობაში გადაგიყვანდა და ამას ძალიან გრძნობდი ფსიქოლოგიურად და ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევდი და
იმდენად რომ მე რო ახლად მოვინათლე 91 წელში ესე იგი მე ვიყავი ნაძალადებში ივერიის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში XTK-რო მე დავით ნესტიქაროსანი მაგრამ აი სხვა შაბათი კვირა იქ უნდა ყოფილიყავ მაგრამ აი პატრიარქი სადაც იქნებოდა ვთქვათ სადმე დღესასწაულია სადმე რეგიონში ვთქვათ ტაძარს ხსნის აი ყოველთვის მივდიოდი და ყოველთვის ვესწრებოდი იმიტომ რომ მის ყოველ სიტყვას მე ყურს ვგდებდი და ძალიან ბევრი აი უამრავი რაც დრო გავა უფრო მეტი გაგვახსენდება ალბათ მაგრამ ეხლა რაც გამახსენდა მეც თვითონ ხო მოძღვარი გავხდი მისი კურთხევით ასე მან მაკურთხა მე და ეს ჩემთვის ძალიან დიდი მადლია და მე მახსოვს ის დღე აღსავლის კარებში რო შემიყვანეს სტიქაროსნებმა მიმაცილეს და რო შევედი ნუ მე მეგონა რომ ცეცხლში გავედი აი მართლა ოღონდ ისე სიმბოლურად არა აი მართლა და მე იმ დღეს მე სახში რომ მივედი რო იტყვენ და არ ვედი და მეძინა და რო გავიღვიძე მე სხვა სამყაროში გავიღვიძე აი უკვე სული წმინდა გადმოსულა რაღაცა საოცრება ეს კურთხევა და მისი ბევრი სიტყვა მახსოვს და აი ერთ-ერთი სიტყვა ესეთი იყო როგორც მოძღვარს ყოველთვის მახსოვს იონე ოქროპირის სიტყვას იხსენებს არასდროს არ ჩადგეთ ღმერთსა და ადამიანს შორისო და მე ზუსტად ამას ვაკეთებ რომ მე ვცდილობ მაქსიმალურად რომ ადამიანს მიუთითო ღმერთისაკენ სავალი გზა და არა მოუთითო ჩემსკენ სავალი გზა და ეს ძალიან დიდი საცტურია მოძღვრისთვის იმიტომ რომ აი როდესაც ადამიანი მოდის და ღმერთს ეძებს დიდია საცტური თუ შენსკენ მიუთითო რომ კაცო ღმერთი არ ჩანს აგერ მე ვჩავარ და აბა გახდი ახლა ჩემი თაყვანისმცემელი და ხდებიან ხოლმე თაყვანისმცემელი აი ეს ამას ძალიან ხაზს უსვამდა და ძალიან ესეთი იონე ოქროპირის აქვს ძალიან ძლიერი სიტყვა ამასთან დაკავშირებით და პატრიარქმა ის გაგვიმეორა რომ ღმერთსა და ადამიანს შორის არ უნდა ჩადგეთო. თუ ჩადგებითო ეს გავს იმასო, რომ ნეფე დედოფლის ცხოვრებაშიო მეჯვარეო ჩადგესო პატარძალსა და სიძეს შორისო. ანუ თავისკენ წაიყვანოსო ესო ძალიან დიდი საცტური არისო და ფრთხილად იყავითო ღვთისმსახურებიო და ჩვენ მართლა უნდა შევძლოთ რომ ვიყოთ ნამდვილად ღვთისმსახური. მაგრამ ამასთანავე ემასაც ამბობდა რომ პავლე მოციქულის ამებრ ესე იგი ღვთისმსახური არ არის მარტო სასულიერო პირი. თუ ადამიანი სიკეთესა და ბოროტებას შორის სიკეთეს აირჩევს ის ღვთისმსახურია და მე რო უყურებდი აი ამდენ დიდ ადამიანს, რომელიც ზღვასავით იყო მოსული, ახლობელმა მითხრა ბოთლი დამივარდა ოწყლის და ვერ ავიღეო. ისე წავედი, ვერ ავიღე, ვერ დაიხრებოდი აგიღო. და ასეთ რიგში იდგა 8 საათი და მე და აი წარმოვიდგინეთ ამდენი ხალხი რო არის, ესე იგი კონსტანტინე გამსახურდიას სიტყვები მახსენდება, რომ ჩვენ არც ისე ცოტა ვართო, როგორცო მივტირითო. მაგრამ ჩვენ ბევრი ვართ, არა ვართ ცოტანი. უბრალოდ ეხლა ჩემი აზრით მოვიდა ეპოქა, როდესაც აი პატიოსნება, სიწმინდე, პროფესიონალიზმი უნდა გადმოვიდეს პირველ ადგილზე და ჩვენ თითოეულმა აი ამ კურთხეულმა ადამიანმა უნდა შეძლოს პირად ცხოვრებაში გამარჯვება და ღმერთთან მეგობრობა და ნამდვილი ქრისტიანობა. სხვათა შორის პატრიარქის ერთ-ერთი უნიკალური სიტყვა და მე იმას ანდერძად აღვიქვამ, რომ ესე იგი ღმერთი გვაძლევსო კურთხევასო ქართველებსო და ამას ამბობს 92-93 წლებში, როცა ინგრევა ქვეყანა და მე არ ვჯერა რომ ყველაფერი კარგად იქნება ლოგიკურად, თორე მე პატრიარქს ვიყავი მინდობილი და ღმერთს. მაგრამ ლოგიკურად სხვა რაღაცას ვხედავ და აი ესეთ რამეს ამბობს რომ ღმერთი გვაძლევსო ქართველებსო კურთხევასო ვაჩვენოთო მსოფლიოსო როგორი უნდა იყოს ადამიანიო და აი მე რო უყურებდი ჩემს ერს მე ვხედავდი რომ ნამდვილად შეუძლია პატრიარქის ამ კურთხევის შესრულება და ნამდვილად იოანე ზოსიმეს წინასწარმეტყველება ქებაი და დიდებაი ქართული ენისაი ანუ საქართველოს რო გაბწყინება მოუწევს მე ეს კი არ ვჯერა მე ამას უკვე ვხედავ ამის პოტენცია გვაქვს მე მჯეროდა ამ ჩვენი პოტენციის მაგრამ რაც დავინახე ეს უბრალოდ ისეთი ბეჭედია რომელმაც აი რაღაცა უდაბნოდან გამოსულა ჩემთვის დაასრულა და მიგვიყვანა აღთქმულ ქვეყანასთან და აი ახლა ჩემი აზრით მოვიდა პერიოდი საქართველოს გაბწყინებისას თითოეული
ჩვენთაგანის გაბრწყინების. დიდი მადლობა მამა ლუკა საუბრისთვის, გახსენებისთვის, შეფასებისთვის. შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, ვიხსენებდით პატრიარქს და ჩვენი სტუმარი გახლდათ დიდი ღუმში მდებარე წმინდა 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი.